მოდი ორივე ვიყიდოთ, იცი რა, გზა გასავლელი გვაქვს საკმაოდ ბევრი და მოდი ავიღოთ ყვე. ნაზუკი, ნაზუკი რა ღირს? ორი ლარი, ორი ლარი. ყველი? ყველი ლარი. ანუ სულ 4 ლარი დაგვიჯდება, ხო? ბულვარელები ვართ, რო არ გითხრათ როგორი პური მოგხიდეს, ან როგორი. მოდი დავიწყოთ პურის გასაჩენჯოთ. როგორ გიქნება ახალია ეს პური? კი, ცხელია. ცხელი კი არა, მაგრამ ხანდახან თონეში წინადღის გამოცხარები აქვს თორმე. ხო, აი არ ვიცი, ვეკეთე. დილის გამოცხარს გავს ეს. არა, არა, არ არის ახალი, გაფრთხილეთ არ არის. ხო, გასაჩენჯება. მართალია, ეს ნესავითარე. მოგეწონა? ისე რა. მოდი ფანას გიცმოდეთ. შენც ნახევარ მოგეწონება. ხო. ნაზუკს არა უჭირს, მე მგონი არ არის ფლარ ესე, მაგრამ გასაჭო ყოლაშობია. სული კაია. და ეს პური გუშინდელია, ნაზუკი დღევანდელი. მაგრამ ახალი გამომცხარი უბრალოდ რომ თბილად უდევს იქ და გემნეე რომ ცხელი გამომცხარი ეს ნამდვილად არ არის ასე. ხო. რა უჭირს, გემრიელი არის. ხო, ნუ ეხა ადამიანი როცა ძალიან შეჭამ გზაზე, მაგას სხვადასხვას არ მიაქცა, მაგრამ და რა ვიცი, ყველი ტრადიცია რა, ჩაიარო და იყიდო ნაზუკი. რომ მოწეს, მაგრამ ასეც არ აუშავს. საჩევჩერდეთ. სიმიდის ჭამის ხასიათზე ხარ? რა ვიცი, ჩემ. იცი რა, მეცას არ მიჭამია და ხო არ გვეჭამა. ხო, არც მე. მეგონი ჩვენს მაყურებელს ეგონება რომ ჩვენ მხოლოდ საჭმელად წამოვედით, მაგრამ ეს ნამდვილად არ არის ასე. კი, არის, არის ხელბადონი. გვინდა. ორი ლარი და ორი ლარი. აგი ფრიქენტა, არჩი ძმობი. ხედავთ? რა ის არის? აა, ორი ქვედია ხელბადონი, რომელიც და არჩი, სიმინა სუპერი. შენ მე არ ვიცი, შენ შეამჩნე თუ არა. ხაშურს რაც გამოვწმე, ფაქტიურად არსად არ არის ბენზინ გასამართი. კი, როგორ არა? ხო, ანუ პირველი ბენზინ გასამართი სადგური არის გალფის, რომელიც არის ესტაპონის შესასვლელთან და ფელი ამხელა ტერიტორია ფაქტიურად რო გაგიჩერდეს ის მანქანა, ხო, საწაობის გამო ის არის გაგვიანა. ვერ ვერა რა, ვერ მოახერხებ ვერაფერს და ყველა წელს გულჩემ რომ მინიმუმ ხაშურში მაინც და იგით უკვე ესტაპონში მოიმარა გოთ საწავი, რადგან ამ ტერიტორიაზე ერთადერთი რისი საწავი შეიძლება აიღოთ, ეს არის მხოლოდ მწვადი და სიმინდი მოცეული შემთხვევაში. ჩვენ ახალი მგზავრი შემოგვემატა, რომელსაც ჩვენ ჯერ არც ვიცნობთ. მოდი გაგვეცანით. ოხ, ძალიან სასიამოვნო. მეგრელი კაცი ხავ თუ? აა. გურული. გურული, ძალიან მზარდება საით. ლანჩო. ხო და აი ეს ერთად ვიმგზავრებთ რა. და всё. ინტელექტუალური თამაში ვითამაშავთ. ზედაგისო შეკითხებს. კარგი. როგორმა ქალმა იცი სად არის თავის მეუღლე ყოველთვის? ეჭიანმა? არა. შეყვარებულმა? არა. არა. ესე იგი, მოდი იცით რა ვქნათ. ეგ შეკითხვა ჩვენთვის არ უნდა დაგესვათ, იმიტომ რომ არც მე ვარ შეყვარებული, არც გედი, არც მე ხავს თქვენს. არ ეხება როგორ მეუღლე, რა ვიცი? როგორმა ქალმა იცი სად არის თავისი მეუღლე? როგორმა? აა, ფრიმა? ფრიმა. საფლავშია ჩაწოლილი. ეს ძალიანი ხო? აი ასე ბულვარი ჯიში ყველაზე ძალიან ჭრიანი ახალგაზრდები ვართ. შეკითხვა ნომერი მეორე. აუ, შეკითხვა ასეთია. დიახ. ძლიერი თოვლის დროს. ძლიერი თოვლის დროს. ხო, თაგვი შეძრა თაგვი. თივის ზვიში. ხო. როგორი იქნებოდა თივის დათვალილი. შედეგი არის ისო შეწორია. ხო. Yes, და მესამე და გადავწყვეტი ეტავი. შედეგი. მესამე შეკითხვა რა დავსვათ? მესამე შეკითხვა. ხო. როგორ ბუჩქში შედის კურდღელი წვიმიან ამიჩი? წვიმიან ამიჩი, კურდღელი? წვიმიან ამიჩი, კურდღელი? ანუ კონკრეტულად რომელი მცენარის თუ არა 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 ეხლა რა ვიყოთ მაგალითად ისოში ნუ ვფიქრობ გაბარდნილი ბუჩქი იქნება არა არა წვიმ
მე ნამიჩი კუთხელი შედის სოფელ სველ ბუჩში. და ყველაფერი სველია. მოკლედ ასე გითქვით, ერთი ერთი თორია რა. ამოვედით ზღვის პირეთში. ფაქტიურად აღმოჩნდა, რომ ბევრი საინტერესო ვერაფერი ფიქრობ, ვერაფერი ვერ გავაკეთებ, რომ ეს გზა, ანუ მიუხედავად იმისა, რომ არც თუ ისე დიდი გზა, ვფიქრობ, რომ არ არის დატვირთული საკმარისად, ანუ კარგად არ არის გადანაწილებული, იგივე ყვების ობიექტები, თუნდაც ტუალეტები. ყველაზე დიდი ბედნიერებაა, რომ კალონკის ტუალეტზე, ვეზი გასამართი კალონკის ტუალეტზე თუ შეხვალ, თორე სხვა პრასვეტი ფაქტიურად არ არის რა. და რა შეეხება კიდე ყვების ობიექტებს, თქვენ თუ მოახერხებთ ქუთაისში ჭამას, ეს არის ასე ვთქვათ ბოლო წერტილი, მე შემდეგ მთელი გზის განმავლობაში ქობულეთამდე რეალურად არც ერთი გზის პირა ყვების ობიექტი არ არსებობს. ან უნდა მოიმარაგოთ ჩვენსავით, როგორც იქ რაღაცები ვიყიდეთ და დავილაგეთ. აი ეს უკვე ლავაშტაში. თუმცა მე ერთ რამესაც გირჩევთ, რომ ნუ იტყვით უარს, მაინც საინტერესო. გამლელი ადამიანის ჩასმაზე, თქვენ ხომ არის თითის ვინ შეიძლება აღმოჩნდეს. ესე იგი, ჩამოვედით ბათუმში, როგორც იქნა ჩვენი ეს ხანგრძლივი მოგზაურობის შემდეგ. იმიტომ რომ ბათუმში სასტუმროებს საკმაოდ ძვირი ფასები აქვს. სხვათაშორის მინდა გითხრათ, რომ შემოსასვლელთან, ბათუმი შემოსასვლელთან ტაქსისტებთან შეგიძლიათ მოიძიოთ კერძო ბინები, რომელიც შედარებით იაფად ქირავდება. აბსოლუტურად შეგიძლიათ ეს თავისუფლად. ხო, ანუ მათ უფრო მეტი ინფორმაცია აქვს, ვიდრე შეიძლება Google-ში ნახოთ. მოკლედ, თუ არ გაქვთ თან ინტერნეტი და არ შეგიძლია ask Google-ი, ask ტაქსისტებს და ყველაფერს მოგიყვებიან. ამიტომ ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ რადგან მეტი საშუალება აქ არ არის, მეგობრული შემოთავაზებით ვისარგებლოთ, თან ისე რა, ცნობისათვის ფინანსების დაგვეზოგება. აბა რა. აბა რა. ხო და მან ვიდეო მეგობართან სტუმრად. ნამდვილად.